საქსტატის 2021 წლის მონაცემების მიხედვით საქართველოში დარეგისტრირებული 857000-ზე მეტი საწარმოდან ინტერნეტზე წვდომა 84.2% აქვს, ხოლო ვებგვერდს მათგან მხოლოდ 13.4% იყენებს. დიოს აღმასრულებელი დირექტორის თამაზ დაუშვილის თქმით, რომ არა ინტერნეტზე წვდომა და მისი მრავალფუნქციური გამოყენება ბრენდის განვითარება ფაქტობრივად შეუძლებელი იქნებოდა. ინტერნეტი არის ჩვენი ყოველდღიურობა და ხედავ თუ რამხელა შედეგი აქვს ამ თვალსაზრისით და კომპანიის მომსახურების ხარისხი გაცილებით უფრო მაღალი ხდება. ჩვენ ადულად გამოგვდის კომუნიკაცია მომხმარებელთან, უფრო ადულად ვასწრებთ სიახლეების შესახებ ინფორმაციას, ასე რომ მიმაჩნია, რომ ეს საშუალება მაქსიმალურად უნდა იქნას გამოყენებული კომპანიების მიერ. თუ ზოგიერთი კომპანიისთვის ინტერნეტის გამოყენება დამატებითი ღირებულების ტოლფასია, კომპანიების ნაწილისთვის ინტერნეტს სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს, რადგან მათი მომსახურებისა თუ პროდუქციის ყიდვა-გაყიდვა სწორედ ინტერნეტის მეშვეობით ხდება. ასეთი კომპანიები სრულყოფილად ხშირ შემთხვევაში მხოლოდ დიდ ქალაქებში ფუნქციონირებენ. როგორც კომპანია გლოვოში ამბობენ, მათი ბიზნესის მთელი ქვეყნის მასშტაბით განვითარებისთვის მნიშვნელოვანია, რომ ხარისხიან ინტერნეტზე წვდომა რეგიონებში, რაც შეიძლება მეტ ადამიანს ქონდეს. თბილისში, ბათუმში და შედარებით დიდ ქალაქებში უფრო დიდია ინტერნეტის გამოყენება და ეს რა თქმა უნდა ჩვენ ბიზნესთან პირდაპირ არის დაკავშირებული. ვისურვებდით, რომ მცირე ქალაქებშიც ასე სწრაფად განვითარებული იყოს ჩვენი ბიზნესი, როგორც თბილისში განვითარდა მაგალითად, და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს ინტერნეტის გამოყენება, მობილურთან და ტექნოლოგიებთან უფრო ახლო ურთიერთობა მომხმარებლის კუთხიდან განვითარდეს. კიდევ ერთი საინტერესო ტრენდი სოციალური ქსელების გამოყენებას უკავშირდება. საქსტატის მონაცემებით კომპანიების 31.1% სოციალურ ქსელებს ძირითადად ბრენდის ცნობადობის გაზრდის მიზნით იყენებენ. საწარმოთა 67.9% კი სოციალურ მედიას საერთოდ არ ცნობს.